მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი ფუხაშვილი. დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ გასული და მომდევნო კვირის მიმოხილვა Globex Analytics-ისგან. მთლიანობაში კვირა საკმაოდ აქტიური და ამავე დროს არაერთგვაროვანი გამოდგა. დავიწყებ ნავთობით. ოპეკი მომდევნო თვენახევრის განმავლობაში ჩაატარებს რამოდენიმე შეხვედრას ნავთობის მოპოვების შემცირებასთან დაკავშირებით. რუსეთმა განაცხადა, რომ შეიტანს სულის ფასების დარეგულირებაში. საბოლოო ჯამში კვირის მანძილზე ნავთობის ფასი მცირედით გაიზარდა. WTI-ის მარკის ნავთობი ივაჭრებოდა 59-11-დან 51-55-მდე დიაპაზონში. გასულ კვირას ოქრო გაურკვევლად ივაჭრებოდა, ეს შეიძლება აიხსნას ამერიკის მომავალი არჩევნებით. მეორეს მხრივ, დილერი ტრეიდერები ვერ წვეთენ, რომელი მიმართულებაა უფრო მისაღები. კვირის განმავლობაში ოქრო მოძრაობდა 12-55-80-დან 12-16-90-მდე. სავალუტო ბაზარზე ევროდოლარის ფული საგნობლად დაეცა. ჩვენი აზრით, ფუნდამენტალურ მოვლენებს ამ პროცესში დიდი ზეგავლენა არ მოუხდენია. ეს უფრო მეტად ტექნიკური გარღვევის შედეგია. სამშაბათ წვიმა გაარბია მხარდაჭერის დონე 1-11-20 და მიაღწია 1-09-70-ს. სანამ მომდევნო კვირაზე გადავალთ, გეტყვით, რომ 20 ოქტომბერს უშაბათ ჩანიშნულია ევროპის საპროცენტო განაკვეთის ცვლილება. ცვლილების შემთხვევაში, რაც ნაკლებად მოსალოდნელია, ევროზე მკვეთრ მოძრაობებს ვიხილავთ. მომდევნო კვირა საკმაოდ საინტერესოა, მოცემულ ინფორმაციებზე დაყრდნობით შესაძლებელია საკმაოდ კარგი სავაჭრო სტრატეგიების აგება. ორშაბათს ევროპიდან გამოდის სამომავლო ფასების ინდექსი, თვიური და წლიური მაჩვენებელი, ხოლო ამერიკიდან საქმიანი აქტივობის ინდექსი ნიუ-იორკის ცენტრალური ბანკისაგან. ასევე ახალი ზელანდიიდან გამოდის სამომხმარებლო ფასების ინდექსი, ოღონდ კვარტალური და წლიური მაჩვენებელი. სამშაბათს და ოთხშაბათს რამოდენიმე მნიშვნელოვანი ინფორმაცია გამოდის ბრიტანეთიდან, ასე რომ ჯობია დავაკვირდეთ ფუნტის კურსს. 19 ოქტომბერს ავსტრალიის სარეზერვო ბანკი გამოაქვეყნებს ბოლოს ხმობის პროტოკოლს ფულად საკრედიტო პოლიტიკასთან დაკავშირებით და ასევე კანადიდან იქნება საპროცენტო განაკვეთის გამოცხადება. იმავე დღეს საღამოს ამერიკიდან გამოდის ნავთობის მარაგების ცვლილება და ასევე ფედ რეზერვის ჩალისფერი წიგი. ეს მაჩვენებელი ასახავს 12 სარეზერვო ბანკის მდგომარეობას და ქვეყნის ეკონომიკას. პარასკევს ისევ კანადა გააქტიურდება და გამოაქვეყნებს საცალო გაყიდვების და სამომხმარებლო ფასების ინდექსის ყოველთვიურ და წლიურ მაჩვენებელს. მე გემშვიდობებით, Globex Analytics-ის წარმატებულ ვაჭრობას გისურვებთ, ნახვამდის.